ქირურგიის ეროვნული ცენტრის კლინიკა ახალი სიცოცხლე მრავალპროფილური დაწესებულებაა, სადაც 24 საათის განმავლობაში შეგიძლიათ ისარგებლოთ სამედიცინო მომსახურებით. მათ შორის შესაძლებელია სრული გინეკოლოგიური სერვისის მიღება, როგორც ამბულატორიულ, ისე სტაციონარულ რეჟიმში. გინეკოლოგიის დეპარტამენტში პაციენტები სარგებლობენ უმაღლესი ხარისხის სამედიცინო მომსახურებით. მათ შორის ფუნქციონირებს ისეთი სახელმწიფო პროგრამები, როგორიც არის საშვილოსნო სყელის კიბოს სკრინინგი და ორსულთა ანტენატალური პროგრამა, რომელშიც ჩართვისთვისაც პაციენტებმა 13 კვირამდე უნდა მიმართონ კლინიკას. პროგრამა ითვალისწინებს 8 უფასო ვიზიტს, სამჯერ სამიანო ეხოსკოპიას ბოლო თაობის ულტრათანამედროვე აპარატით. ასევე პროგრამით გათვალისწინებული ნებისმიერი კლინიკო-ლაბორატორიული კვლევები არის ხელმისაწვდომი. საშვილოსნო სყელის კიბო ადრეულ ეტაპზე და კიბოსწინარე დაავადებები მიმდინარეობს უსიმპტომოდ. ამიტომ მინდა მივმართო ქალბატონებს, ნუ დაელოდებით ჩივილს. სკრინინგი არის ჯანმრთელი პოპულაციის გამოკვლევა. კიბოსწინარე დაავადების ადრეული ეტაპის გამოვლენის და მკურნალობის მიზნით. 2024 წლის მაისიდან შეიცვალა სკრინინგის მოდელი. პაპ-ტესტის ჩანაცვლება მოხდა HPV გენოტიპის ტესტით. პაპილომა ვირუსის გენოტიპირების ტესტი გამოირჩევა მაღალი ეფექტურობით და დაავადების ადრეულ ეტაპზე გამოვლენის საშუალებას იძლევა. დაავადების დიაგნოსტირებისთვის პაციენტს სკრინინგის გარდა შესაძლოა დასჭირდეს ეხოსკოპიური კვლევა, მაგნიტორეზონანსული და კომპიუტერული ტომოგრაფია, რათა დიაგნოსტირებული იქნას სიმსივნის ლოკალიზაცია, ზომა, გავრცელების არეალი და მეტასტაზების ალბათობა. სკრინინგი ხელმისაწვდომია საქართველოში რეგისტრირებული რეგიონებში მაცხოვრებელი ქალებისთვის 25-დან 60 წლის ჩათვლით. 25-დან 29 წლამდე ტარდება ციტოლოგიური კვლევა, ეგრეთ წოდებული პაპ-ტესტი, ხოლო 30-დან 60 წლის ჩათვლით ტარდება ადამიანის პაპილომავირუსის გენოტიპირების ტესტი. ეს არის სკრინინგის პირველი ეტაპი. პათოლოგიის დადგენის შემთხვევაში გადავდივართ სკრინინგის მეორე ეტაპზე, რომელიც გულისხმობს საშვილოსნო სყელის კოლპოსკოპიას, საჭიროებისამებრ ბიოფსიას და მორფოლოგიურ კვლევას. ეს ყველა ეტაპი პაციენტისთვის არის უფასო, აბსოლუტურად უმტკივნეულო და საჭიროებს 10-15 წუთს. მიუხედავად იმისა, გაქვთ თუ არა ჩივილი, ქალის ჯანმრთელობისთვის აუცილებელია ყოველწლიური ვიზიტი გინეკოლოგთან, დაავადების პრევენციისა და ადრეულ ეტაპზე გამოვლენის მიზნით. საყურადღებოა მენსტრუალული ციკლის დარღვევა, რომელიც ჰორმონალურ პრობლემებზე შეიძლება მიუთითებდეს. ტკივილი წელისა და მუცლის ქვედა არეში შეიძლება თქვენი ორგანიზმის მინიშნება იყოს ანთებით პროცესებზე ან კისტაზე. აუცილებელია გინეკოლოგთან კონსულტაცია ორსულობის დაგეგმვასთან დაკავშირებით. ქალებმა გინეკოლოგთან ვიზიტი არც რეპროდუქციული ასაკის დასრულების შემდეგ უნდა შეწყვიტონ. რეპროდუქციული ასაკის დასრულების შემდეგ ქალის ცხოვრებაში დგება პერიოდი, რომელსაც ჩვენ მენოპაუზას ვუწოდებთ. ამ პერიოდში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ასაკთან დაკავშირებული დაავადებების გამოვლენა და მათი მკურნალობა, როგორიც არის ოსტეოპოროზი და ონკოლოგია. კლინიკა ახალი სიცოცხლე 24 საათის განმავლობაში სთავაზობს ქალბატონებს სრული კლინიკო-ლაბორატორიული გამოკვლევის საშუალებას. ეხოსკოპიური კვლევა თანამედროვე აპარატით ვოლუსონით შესაძლებელი არის კლინიკაში ხელოვნური ინტელექტის მქონე ციფრული 3 ტესლა მაგნიტორეზონანსული გამოკვლევა. გინეკოლოგთან რეგულარული კონსულტაცია საშუალებას აძლევს ქალბატონებს იზრუნონ თავიანთ ჯანმრთელობაზე და ჯანმრთელობის ხარისხზე. ახალი სიცოცხლე უზრუნველყოფილია თანამედროვე, მაღალტექნოლოგიური აპარატებით, რაც პაციენტების მაქსიმალური კომფორტისა და უსაფრთხოების გარანტიაა. კლინიკის გინეკოლოგიური განყოფილება ყველა ტიპის და სირთულის გინეკოლოგიური ოპერაციისთვის სრულადაა აღჭურვილი. იქნება ეს ქირურგიული ჩარევა ლაპაროსკოპიული ვაგინალური მიდგომით თუ ღია წესით. ჩვენ უპირატესობას ვანიჭებთ ლაპაროსკოპიულ მეთოდს, რადგანაც ის ითვლება თანამედროვე გინეკოლოგიაში ოქროს სტანდარტად. მას აქვს რიგი მნიშვნელოვანი უპირატესობების. პირველ რიგში მინიმალური ინვაზია. დიდი ჭრილის მაგივრად ჩვენ ვიყენებთ რამოდენიმე პატარა პუნქციას, რაც ამცირებს ქსოვილის დაზიანებას და ინფიცირების რისკს. ლაპაროსკოპიის შემდეგ პაციენტები უფრო მალე უბრუნდებიან ჩვეულებრივ ცხოვრების რიტმს და მათ არ ესაჭიროებათ ხანგრძლივი ჰოსპიტალიზაცია. მის გარდა არსებობს ესთეტიკური ეფექტი, მნიშვნელოვანია ქალბატონებისთვის, რადგანაც პატარა ნაწიბურები დროთა განმავლობაში თითქმის უხილავი ხდება. კლინიკა ახალი სიცოცხლე ჩართულია საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში. პროფესიონალი და კეთილგანწყობილი გინეკოლოგები ყოველ დღე 24 საათის განმავლობაში მართავენ ყველა ტიპის გინეკოლოგიურ პრობლემას. კლინიკაში წარმოდგენილი უახლესი სამედიცინო აპარატურის მეშვეობით შესაძლებელია დაავადების დროული დიაგნოსტირება შემდგომი სწორი და ეფექტური მკურნალობისთვის.